მეგობრებო, გამარჯობა. მოგესალმებით პარიზიდან და ძალიან დიდი ხანია არ გქონია მოგზაურობის ვლოგები. ამიტომ welcome. ვართ ჩამოსულები 5 დღით მე და ქალბატონი თეონა. და ველოდებით ახლა ჩვენს მეგობარ ლარას, რომელმაც უნდა გამოგვიაროს აეროპორტში და წაგუყანოს სტუდიაში. შევირბინეთ, მოწესრიგდით და ძალიან გშია, ახლა მივდივართ საჭმელად. ძალიან კარგი ამინდია, საკმაოდ ცხელა და ცოტა არ მჯერა რო აგვარ. ნუს ვარ ხოლმე პარიზში, ყოველთვის ვსავ მონაკოს, რომელიც არის ლუდი, გრენადინის სიროპი და წესით სპრაიტი, ან რაღაცა მსგავსი სასმელი, რომელიც აძლევს სიტყვას და არის ძალიან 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 გემრიელი, ასე რომ პირველ რიგში cheers. ძალიან გემრიელად ჭამეთ და ვაპირებთ, რომ გავისეირნოთ და თან ჩვენი კიდე ერთ-ერთი მიზეზი აქ ჩამოსვლის არის ის, რომ თეოს მალე იმედია აქვს ქორწილი. ხო და მე და ლარა ვართ მეჯვარეები და ამიტომ ესეთი შეკრება გვაქვს, რომ ვფიქრობ ყველაფერი დავგეგმოთ. Ну ეს ერთ-ერთი მიზეზი ამიტომაც აქ ვართ და ისი მთავარი მიზეზი ისე, რომ მოგვიანათ რა ძალ პარიზ და უბრალოდ ჩამოვედით მოსანახულებლად. საერთოდ ხა სენ სანაპიროზე და ეს ორი ადამიანი ძალიან დამწუხდეს. მაგაჟი ფასულამო ვლოგ. ვაი ხა ვიმყოფებით ავენიუ მონტანზე, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებული შოპინგ ავენიუ და თან ერთ-ერთი ჩემი ყველაზე საყვარელი, იმიტომ რომ ძალიან მომწონს აქ სერინობა ორი მიზეზის გამო. ერთი არის ის, რომ ძალიან ამაზი არქიტექტურაა, მეორე ის, რომ ძალიან ამაზი ხალხი დადის და ძალიან სოციალურია ხალხის ყურება, რომლებსაც ძალიან ამაზად აცვია, ძალიან ამაზად გამოიყურებიან. ეს გვაქვს ზედმეტად ტურისტული დღე. ავენიუ მონტანიდან გადმოვიდა სწორედ შანზელიზეზე. ჩვენ დღევანდელი დღე ნელ-ნელა უახლოვდება დასასრულს. ეხლა მივდივართ უბრალოდ ვარ თუ რა გრან ბულვარზე. ჯერ სადმე უნდა ცოტა მოვწრუპოთ და მე როგორც ვარ შემი. გიჟდები ფრანგულ ფენომენზე, როცა გადატენილია ბარი თუ კაფე, რაც არის. შემოდიხარ, ეუბნები რომ 5 ადამიანი ვართ და აი უცებ რა მოგიგوارებენ საქმეს და აი ჩაგიდგავენ მაგიდას, დაგსავე 5 ადამიანს და ვსე მოგوارებულია ყველაფერი. დღე ხა მივდივართ ვახშამზე. და ოღონდ ისეთი დაღლილები ვართ უკვე, რომ არაფერს თავი არ მიყვარს. არც ჭამის არაფრის, მაგრამ როგორც ამბობენ, რაღაცა ძალიან გემრიელ ადგილას ვივდივართ. მოგეთ მეგობრებო, ახლა მოვედით რესტორანში, სადაც უზარმაზარი რიგია, სადაც ძალიან ძალიან მეური ხალხი არის. იტალიური რესტორანი, სადაც ამბობენ ძალიან გემრიელი საჭმელია და ისეთი ხმაურია, რომ არ ვიცი ისმის თუ არა ჩემი ხმა, მაგრამ რასაც უყურებ და ხალხი რასაც ჭამს, სასწაულად გამოიყურება ყველაფერი. მოგეთ შეუყვეთე პასტა ტრიუფელი. მეგობრებო, მოგესალმებით ქალაქიდან, რომელსაც ქვია ბიუსი სენ ჟორჟ. აქ ცხოვრობს ბიძა ჩვენი,
ახლოა ძალიან პარიზიდან, სადღაც 9:00 საათი უნდა, მაგრამ ჩვენ ცოტა პატარა ჩეპე დაგვემართა, ამიტომ ცოტა მეტი დრო დაგვეხარჯა. ძალიან ლამაზი ქალაქი არის, პატარა და მყუდრო და მშვიდი და გარშემო არის ძალიან ბევრი ტბა. თან ძალიან კაია, მიდია თბილა, მზეა. ხალხი პარკში სეირნობს, პიკნიკზეა გამოსული და აშვილი და აშვილი. ფანდომზე მოვიარეთ ყველაფერი დღეს დღევანდელი გეგმა შევასრულეთ. მე რე ამოვედით ოპერასთან, რომ ცოტა გაგვესეირნა და ხა გამოვიძახებთ უბერსთან, მივდივართ სასტუმროში და დღესაც ძალიან დავიღალეთ და ხვალ კიდე მორიგი დღეგველის წინ, ასე რომ ხვალამდე. მეგობრებო, გამარჯობა, მოგესალმებით. ისო პარიზიდან დღე მესამე. ეხლა ვართ შანზელიზეზე და მივდივართ მეტროსკენ, იმიტომ რომ უნდა წავიდეთ ერთ-ერთ პარკში. ძლივს ამდენწლიანი ვლოგის შემდეგ მოვახციე პარკ დებიუტ შოუში და ძალიან სილამაზეა. თან ერთადებითი ფაქტი არის ის, რომ აქამდე ძირითადად ყოველწელს ჩამოვდიოდი ხოლმე ზამთარში და ზამთარში ესეთ ლამაზი ალბათ არ იქნებოდა და გაზაფხულზე არის მართლა ულამაზესი, ასე რომ აუცილებლად გირჩევთ, რომ მოხვიდეთ აქ და ნუ რა თქმა უნდა, თუ უკვე ყველა ღირსშესანიშნაობა პარიზის ნანახი გაქვთ, მაშინ ძალიან კარგი ალტერნატივაა იმისთვის, რომ კარგად დაისწრებთ, გაისეირნოთ და სუფთა ჰაერზე იყოთ. კანალ სენ მახტანზე. აქაც სუმიდა და მოხვედრა და ვერც ერთხელ ვერ მოვხვდი. და ახლა ძალიან შემთხვევით პარკიდან მივდივართ ლემაღეში, რომ ჩამოთ და ჩავიარეთ სრულიად შემთხვევით, ასე რომ კანალ სენ მახტანიც ნახეთ და გავაგრძელეთ გზა ლემაღესკენ. ხო, ნუ ლემაღე არის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი აგონცისმანი, ანუ უბანი, სადაც არის ძალიან ბევრი კაფე და ძალიან გემრიელი საჭმელი. და მივდივართ ახლა კაფეში, რომელსაც ჰქვია Season და წესით ძალიან გემრიელი რაღაცები აქვს. მოკლედ დავცხედით Season-ში და ძალიან უნდა გამოიყურება, გარემოც ძალიან კარგია და საჭმელიც მომიტანეს უკვე. მე შევუკვეცე ვეჯი ჩიზბურგერი, მომემა შევუკვეცე რაღაცები ორაგულით, ასე რომ შევუდგებით ახლა ჭამოს, ყველაფერი ძალიან გემრიელად გამოიყურება. მეგობრებო, ვისაც გიყვართ bubble team, გირჩევთ რომ მოხვიდეთ the elite. მე ჯერ არ გამისინჯავს, მაგრამ რეკომენდაციით ვიცი, რომ ძალიან გემრიელია. მართლა ძალიან გემრიელია. დღევანდელი ჩვენი დღე დასასრულს უახლოვდება. ეხლა ვართ ქალაქში, რომელსაც ჰქვია სევ. სადაც ცხოვრობს ლარა და დაკვატია დღეს საღამოს ვახშამზე. პარიზთან ძალიან ახლოსაა, პრინციპში პარიზის გარეუბანი ვითარი. ასე რომ ესე დღევანდელი დღე ძალიან გრძელი იყო, ძალიან ბევრი ვიარეთ, დროები და ხვალაფერი. მაგრამ დღეს
ახლა არა გვიგეთავს რაღაცა სურპრიზ და მოგვიყვანა სადღაც ჯერ არ ვიცით სად. მაგრამ ამბობს რომ ძალიან ინსტაგრამებულ ადგილია. Ეს ლარამ დაგვაბრუნა ბავშვობაში, ძალიან კარგი იყო. აი ბავშვობაში თავადები ძლებს რო ვიცით ხოლმე და გასართობი რაღაცები რო იყო და ბუშტების აუზები და ამსგავსი რაღაცები დაახლოებით ეგეთი იყო და ძალიან გავერცეთ და ვიმხიარულეთ და ეს გამოფენა არის 14 აპრილიდან 21 აგვისტომდე თუ ვინ მოხდებით შეგიძლიათ შემოიგნოთ. რა ღირს არ ვიცი ასები, იმიტომ რომ დაგპატიჟეს და ცოცხალი თავით არ გვეუბნება, მაგრამ არ მგონია რომ ძალიან ძვირი გეგეს. მეგობრებო, მოკლედ ახლა მოვედით ჩემს ძველ უბანში, სადაც ცხოვრობდი ჩემს მეგობრებთან ერთად. ცხოვრობდი ძაის ახლა მოვაჭრეს, მაგრამ 4 თვის განმავლობაში გასულ პროგრამაზე რო ვიყავით, ცხოვრობდით 6 უბანში და ახლა ვცდილობ რომ გერდა რომ მივახლოვდებით ჩვენს ყოფილ სახლს. მეცდები რომ ეზოში ჩევიდე, იმიტომ რომ კარის კოდი მახსოვს დღემდე. ტადა! ისია. სიაფრე. 1 7 8 9. მე ისო შანჟი. შოთ სვალეს კოდი. ფაბუხაროთ. დღეს გვაქვს ყოფილი საცხოვრებლების მონახულების დღე. ეხა მოვედით მე 16-ში იმ სახლთან, სადაც ცხოვრობდა თეო. გინდა შესვლა? დღეს ნოსტალგიის დღე გვაქვს. იხსენებთ ახალგაზრდობას. კარგი იყო. პარიზში რო ცხოვრობდით. მოკლედ მეგობრებო, აქ ამდე ვერაფერს ვერ ვამბობდი, იმიტომ რომ იყო სიურპრიზი, მაგრამ ჯერ კიდე кайხის წინ დაგეგმილი იყო თეოს პატარა ბეჩლერეტ პარტის მსგავსი რაღაცა პარიზში მეგობრებთან ერთად. ჯერ კი მართალია ძალიან ადრეა ქორწილამდე, მაგრამ ბაი ბრაიდმეიდ. Yes, I have. ჩვენ საღამო ჯერ დასრულებულა, ისე ვიძლდება, მაგრამ სად მივდივარ ჯერ არ ვიცით. ვახშამი დამთავრდა, მაგრამ სავარაუდოდ ალბათ სადმე დავსვენებით კიდევ. მეგობრებო, მოგესალმებით ისევ ვისის ეჟოგშიდან. დღეს არის აღდგომა. ერთელი ოცხებს აღმოთ ნახოთ უკვე დიდი ხნის გასული იქნება აღდგომა, მაგრამ მაინც. მოვედით ისევ ბიძასთან, რომ აღნიშნოთ ერთად აღდგომა თან ჩემი გამოცხარი პასკები ჩამოვიტანით და მართალია ცოტა გვეძინება, იმიტომ რომ გუშინ გვიან მივედით სასტუმროში და გვიან დავიძინეთ და დღეს ადრე გავიგვიძეთ, მაგრამ არა უშავს. მაინც შევარდეთ ხოთ.
რესტორანში უმალ ვახშავდებ და ძალიან გემრიელი იყო ჯერჯერობით რესტორანში და ახლა ველოდებით თამარ კერძს მოგეთ მეგობრებო, ახლა მოგვიტანეს თავარი კერძები და მე შევკვეთე რვა ფეხა და ძალიან კარგად გამოიყურება. Так вот, бодре акофниста, санам аэропортში წავალს. ცოტა შეიძლება და ნერელ არ უნდა მოგაკითხოს და დაგვიყვანოს აეროპორტში. ჩვენი მოგზაურობა დასასრულს მივახვდა და ჩემი ვლოგის დასასრულს მივახვდა და მადლობა რომ უყურეთ. გამოიწერეთ ჩემი არხი და ლაიქეთ ვიდეო და დროებით მომავალ შეხვედრამდე და იმედია უკვე გაგრძელდება ისო მოგზაურობის ვლოგები და ყველაფერი კარგად იქნება. და რაც თავია იმედია მშვიდობა იქნება მსოფლიოში. კარგად.